უსაფრთხოების მზერის ქვეშ ისტორია, რელიგია და პოლიტიკა პანკისის ხეობაში. Ამ თემით ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრმა პრეზენტაცია გამართა. კვლევა ისტორიული პერსპექტივისა და კრიტიკული თეორიული მიდგომების გამოყენებით ცდილობს პასუხი გასცეს კითხვებს, თუ რამ განაპირობა პანკისის ხეობის საფრთხედ მონიშნა მსოფლიო უსაფრთხოების რუკაზე. Როგორ აღმოჩნდა ის გლობალური და ადგილობრივი პოლიტიკის ეპიცენტრში, აგრეთვე როგორაა დაკავშირებული პანკისის ადგილობრივი რელიგიური სურათი მისი ტრანსფორმაციების თანამედროვე უსაფრთხოების გლობალურ სისტემასთან. Შეხვედრას როგორც საერთაშორისო ორგანიზატორების, აგრეთვე საელჩოების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. წარმოდგენილი კვლევა იკვლევს პანკისში სახელმწიფო პოლიტიკას და იმ ისტორიულ კონტექსტებს, რომელიც აღნიშნულ ტერიტორიას და აქ მცხოვრებ ადამიანებს მუდმივად წარმოაჩენს როგორც რისკ სახიფათო ჯგუფს. მთავარი მიგნებები ამ კვლევის აეხება იმ ისტორიას, თუ როგორ მოინიშნა პანკისის ხეობა საშიშ ზონად მთლიანად, რა ხდება შიგნით პანკისის ხეობაში, როგორ იყოფა გარედან პანკისის ხეობა, ესეთი მზერა როგორ მიემართება მას უსაფრთხოების კუთხით, რატომ არის ეს უსაფრთხოების მზერა მუდმივად პანკისის ხეობაზე მიმართული და ჩვენ ხედავთ აქ სხვადასხვა ინტერესებს.